თუკი თქვენ ჯანსაღი ცხოვრების წესს მისდევთ, ესე იგი მუდმივად საუკეთესო ფიტნეს ცენტრის ძიებაშიც უნდა იყოთ. განახლებული სპორტკომპლექსი არენა ყველასათვის ცნობილი როგორც ყოფილისკა, უკვე რამდენიმე თვეა რაც ნებისმიერ სპორტსმენსა და მოყვარულს სპორტული და გამაჯანსაღებელი აქტივობების მრავალფეროვან არჩევანს თავაზობს. უკვე მოგეხსენებათ ალბათ, რომ სპორტკომპლექსი არენა, ეს არის ყოფილი სკა, რომელიც სრულიად განახლდა. გვაქვს სატრენაჟერო ძალიან კარგი დარბაზი, სადაც შეუძლიათ ივარჯიშონ. გვაქვს ასევე სარეაბილიტაციო ოთახი. იქ შეუძლია რეაბილიტაცია გაიაროს როგორც ტრავმირებულმა ადამიანმა, ასევე პოსტოპერაციული პერიოდის პაციენტებმაც. გვაქვს დიდი დარბაზი, საფეხბურთო, საკალათბურთო, რომელიც შეუძლიათ მოყვარულებს და იქ ირაონ და ითამაშონ როგორც ფეხბურთი, ასევე კალათბურთი, მასაჟის ოთახი, სილამაზის სალონი, პინგ-პონგის დარბაზი, ბილიარდის მაგიდები. მე მგონი საკმაოდ დიდი სპექტრია იმისთვის, რომ ადამიანი მოვიდეს ჩვენთან. გვაქვს დიდი რინგი ბოქსის, გვყავს მწვრთნელები, რომლებიც მოყვარულებსაც შეუძლიათ ივარჯიშონ და ისწავლონ რაღაც ბოქსის ილეთები. ჩვენთან სხვადასხვა სპორტის სახეობების ფედერაციების შტაბ-ბინებია, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი არის ტაეკვანდო, გვაქვს პინგ-პონგის ფედერაცია, ასევე ჩვენთან არის. 25 მეტრიანი საცურაო აუზი, მაღალი დონის სატრენაჟორო დარბაზი, სპორტული დარბაზი ახალი საფარით ფეხბურთისა და კალათბურთის სათამაშოდ, მასაჟის კაბინეტი, საუნა, მაგიდის ჩოგბურთი, ბილიარდი, სამედიცინო სარეაბილიტაციო ცენტრი, კრივისა და ტაიკვანდოს სექცია. ეს უზარმაზარი კომპლექსი ჯანსაღი ცხოვრების მოყვარული ადამიანების ყველა სურვილს დააკმაყოფილებს. სხვათა შორის აუზს პერსონალური ვერანდა გააჩნია, სპორტული დარბაზის დაქირავება კი ნებისმიერს შეუძლია. ყოველდღიურად ტონუსში ყოფნისთვის აუცილებელია ცოტაოდენი ვარჯიში ტრენაჟორებზე და ცურვა. დამიჯერეთ, ამ ორი სპორტული აქტივობის ტანდემი თქვენ სხეულს მოდუნების შესაძლებლობას არასდროს მისცემს. მათ, ვისაც სპორტული დაზიანებები ან თუნდაც პოსტოპერაციული პრობლემები აწუხებს, შეუძლიათ არენას სამედიცინო სარეაბილიტაციო ცენტრს მიმართოს და გამაჯანსაღებელი მკურნალობა ჩაიტაროს. ნევროლოგიური დაავადებების დროს არის მარცხენა მხრივი გემიპარეზები და მარჯვენა მხრივი გემიპარეზები. ეს არის ტვინის რომელი მასში შეიქცევა სისხლი. ჩვენი სპეციალურად ვაკეთებთ ასეთი მკურნალობა, მდგომარეობითი მკურნალობა ქვია. არენა თბილისის გარდა რუსთავშიც გთავაზობთ ანალოგიურ სპორტულ გამაჯანსაღებელ ცენტრს, რომელიც აქ არგოს სახელითაა ცნობილი. ასე რომ თუკი გსურთ მუდამ ფორმაში იყოთ და ჯანმრთელობასაც არასდროს უჩიოდეთ, აუცილებლად მიაკითხეთ სპორტულ კომპლექს არენას. გამოსცადეთ საკუთარი თავი სპორტის სხვადასხვა სახეობაში და მუდამ გახსოვდეთ, რომ ჯანმრთელი სხეული წარმატებული მომავლის საწინდარია.